კი, მესმის მოგესალმებით. დიახ, მე ვიმყოფებოდი პრეზიდენტის ადმინისტრაციაში შეხვედრაზე. რა დროსაც ჩვენ მათ გავაცანით უშუალოდ დაზარალებულის პოზიცია, ის კითხვები, რაც მას გააჩნია, და რაზედაც გვინდა რომ მივიღოთ პასუხები. ასევე ყურადღება მინდა გავამახვილო იმ გარემოებასთან დაკავშირებით, რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ბატონ სუბელიანთან დაკავშირებით გაკეთებულ განცხადებაზე. მართალია, იგი ესწრებოდა თავისი შვილის დაკითხვას, როგორც მშობელი, თუმცა აქვე გვინდა კითხვა დაისვას. კი, რა თქმა უნდა, იგი არის მშობელი, მაგრამ ამავე დროს იგი ჯერ კიდევ იმყოფებოდა პროკურატურის თანამშრომელს, ჯერ კიდევ იყო პროკურატურის თანამშრომელი და უნდა დამდგარიყო ინტერესთა კონფლიქტი. რაც შეეხება არასწორნის დაკითხვას, იქ შეიძლება ჩართულიყო ოჯახის სხვა წევრი, იგივე დედის სახით. თუმცა არც ერთ შემთხვევაში ეს არ განხორციელდა. კაბატონესთან ერთი კითხვა მაქვს, როცა პროკურატურა ამბობს, რომ ბატონმა სუბელიანმა ითანამშრომლა, სწორედ ის იყო პირი, რომელმაც მოწმე მიიყვანა საგამოძიებო ორგანოში, მთავარი მოწმე, რომ სუბელიანთან დაკავშირებით მათ ამის გამო არ აქვს პრეტენზიები. რა არის ოჯახის წევრების განმარტება ამ შემთხვევაში, რითაც თქვენ საუბრობთ, რომ ის უნდა მოქცეულიყო საგამოძიებო ორგანოების ინტერესის ცენტრში? როდესაც მაღალი თანამდებობის პირის მიმართ ჩდება ამდენი შეკითხვა, რა თქმა უნდა, ამის გამო, თუნდაც მხოლოდ ამის გამო, უნდა ჩატარებულიყო სამართლიანი მოკვლევა, უნდა დაკითხულიყო ბატონი სუბელიანი და გაცემულიყო ყველა იმ კითხვის პასუხი, რაც კი მის ირგვლივ ჩდებოდა. ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი იბადება. იგი თუ აპირებდა თავისი შვილის წარგერა სამართალდამცავ ორგანოებში, ამას ხელს არაფერი უშლიდა, მას შეეძლო შვილთან და მეუღლესთან ერთად დაეტოვებინა შემთხვევის ადგილი, თუმცა კითხვის ნიშანი იბადება იმაზე, რომ მის მიერ ადგილის დატოვების შემდეგ ზუსტად ერთ წუთში ტოვებს ეზოს ავტომანქანა, სადაც ერთ-ერთი ბრალდებული იმყოფება მიმალვის მიზნით. საყურადღებოა ის, რომ სწორედ მისი ყოფნის პერიოდში შემუშავდა ის გეგმა, რომელიც ერთ-ერთი ბრალდებული თბილისიდან გაყვანას გულისხმობდა. რატომ მოხდა ისე, რომ ოჯახმაც კი არ იცოდა ინფორმაცია, სად იმყოფებოდა ერთ-ერთი ბრალდებული? ანუ მან თავისი შვილი მიიყვანა საგამოძიებო ორგანოში და სხვისი შვილის მიმალვაში, ვთქვათ, გაყვანას შეუწყო ხელი? მინდა რომ ლოგიკურად ავუხსნათ ჩვენს მაყურებელს. დიახ. დიახ, ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი იბადება ამ მხრივ. ამასთანავე ერთ-ერთი ბრალდებული აღწერს, რომ ეს უკვე არ წარმოადგენს ისეთ ინფორმაციას, რომელიც თქვაც არ შეიძლება, რომ მისი იმყოფნის პერიოდში იმყოფებოდა ბატონი სუბელიანი იქ. თუმცა პროკურატურამ გააკეთა განცხადება, რომ ბრალდებულს არ გაუკეთებია სახელი და გვარის დასახელება, როდესაც ბიძაზე საუბრობდა. თუმცა კიდევ ვიმეორებ, კონკრეტულად იყო ახსნილი თუ ვინ და რა პერიოდში იმყოფებოდა შემთხვევის ადგილზე. ასევე მინდა გამოვეხმაურო იმას, როდესაც თავაზობენ ბატონ ზაზას შეხვედრას და სამუშაო ჯგუფში. ბატონ შოთაძე ამბობს, რომ დღესაც დღის წესრიგშია ასეთი შეხვედრა. დიახ, და თუ იქნება ეს სამუშაო შეხვედრა და იქნება ჯგუფი შემდგარი, მე ვფიქრობ, სრული სამართლიანი უფლება აქვს ბატონ ზაზას ასევე ჯგუფის სახით იყოს წარდგენილი ამ შეხვედრაზე. ასევე საგულისხმოა ის, რომ თავაზობენ შეხვედრას და იმედოვნებენ, რომ ამითი რაღაც გარკვეული კითხვის პასუხი გაიცემა და მოგვარდება. თუმცა ამავე დროს ამ შეხვედრის წინ ვრცელდება კატეგორიული განცხადება, რომ საქმეში ცვლილებებს ადგილი არ ექნება, რომელიც რამდენიც წარმოდგენილია, მასზე მეტი ნამდვილად არ იქნება, ბრალდებული არანანერად არ გვექნება სახეზე გაზრდილი ბრალდებულთა შემადგენლობა. ამ შემთხვევაში აქვს შეხვედრას აზრი, აქვს იმ პოზიციების წარდგენას აზრი, რაც ჩვენ გვაქვს. თუ წინასწარ გვეუბნებიან, რომ თქვენ პოზიციას არანაირად არ ვიზიარებთ, მასე ამ ლოგიკით მაშინ კაბატონესთან, ამ ლოგიკით მაშინ პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანთან შეხვედრას რა აზრი აქვს? ანუ რა აზრს ხედავთ ამ შეხვედრებში, რომ რა ფორმით, ვთქვათ, წაიწევს წინ თქვენი ბრძოლა სიმართლის დადგენისთვის? ანუ ამ შეხვედრების მიზანი და რა გითხრეს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში? დიახ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შედეგის მომტანი ნამდვილად არ გვგონია,
პროკურატურაში შეხვედრა, ჩვენ თანხმობა გამოვხატეთ, თუნდაც სამუშაო ჯგუფთან შეხვედრაზე თანხმობას გამოვთქვათ. საუბარი აქ იყო იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ შეიძლება ახლდეს ბატონ ზაზას. კონფლიქტი ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობდა. მათ რატომღაც არ სურთ მისი დამწრე წევრებთან საუბარი ამ საკითხებზე. თქვენ განმარტება ხო მოისმინეთ ქალბატონებსა, რომ ეს არასრულწლოვანების საქმეა, სადაც საქმესთან არ დაკავშირებული პირები არ იქნებიან დაშვებულები. ასეთი იყო პროკურატურის არგუმენტი თუ არასრულწლოვანთა საქმე? არასწორანთა საქმე მაშინ არისო, როდესაც ნივთიტკიცებები გასაჯაროვდა, მაშინ როდესაც მეორე დღეს უკვე სასამართლო პროცესი სრულდება და განაჩენის გამოსატანად უნდა გავიდეს სასამართლო. მაშინ არ გახდათ ეს არასწორანთა პროცესი, როდესაც პროკურატურა ასაჯაროვებს ამ საკითხებთან დაკავშირებით, როდესაც საქმის შემცველ გარემოებებთან დაკავშირებით საუბრობს, მაშინ რატომღაც არ არის ეს მართსაჯულების არასწორანთა მართსაჯულების კოდექსის ფარგლებში მოქცეული საქმე? კაბოტონესთან თქვენ ესწრებით პროცესს. ხატოთ ჩვენი პოზიცია რა, ჩვენ სურვილი დიახვესწრები. ეხა რა ხდება, ძალიან მოკლედ რომ მოგვიყვეთ და შემდეგ სტუმარზე გადავალთ. ეხა რა ეტაპზეა, რამე ახალი ხომ არ გამოიკვეთა დღეს დაცვის ხარის სიტყვა თუ არ ვწდები? ბატონო, დასწრების სიტყვების წარქმნა მიმდინარეობს. ამჟამად შესონება იყო გამოცხადებული და გადავლენ მეორე ადვოკატის მეორე ბრალდებაცვის მხარის დასწრების სიტყვის წარქმნას. და მათი ხაზი, დაცვის ხაზი რაზე აგებული, რომ ამ მკვლელობას არ ყავდა ერთი მონაწილე? კონკრეტულად სარალიძის შემთხვევაზე საუბრო. დიახ, მე რანაწილიც მოვისმენე ამ ხაზზე ნამდვილად დარეაგებული. ამასთანავე მინდა განმარტო ისიც, რომ ჩვენი პოზიცია არ გახლავთ ის, რომ განთავისუფლდნენ ან ის მივიღოთ, რომ შეუმსუბუქდეთ მათ მდგომარეობა. არა, ყველა მონაწილე პირმა თავისი ბრალის პროპორციულად უნდა აგონ პასუხი იმ დანაშაულზე, რაც მათ ჩაიდინეს. დიდი მადლობა. ნესტან ლონდარიძე, ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი იყო ჩვენი სტუმარი და სულხან სალაძე, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე არის ჩვენი შემდეგი სტუმარი. სულხან, მოგესალმებით, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. მინდა გკითხოთ, თქვენ რა ფორმით გინდათ პროცესში ჩართვა და გაქვთ თუ არა თანხმობა ოჯახისგან ამასთან დაკავშირებით? იმიტომ რომ კადრებში ჩანდა ერთ-ერთი პროცესის დროს თქვენ თავად, თქვენი კომუნიკაციის მცდელობა ზაზა სარალიძესთან. დიანა, მოგესალმებით.